1995 წლის თებერვალში, როდესაც საქართველოს კონტროლის პალატის ინსპექტორები შევიდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ფინანსურ დეპარტამენტში, მათ იპოვეს ის, რაც არ უნდა არსებობულიყო. ათასობით დოკუმენტი, რომელშიც ჩამოთვლილი იყო ადამიანები, რომელთა ნახევარი უკვე გარდაცვლილი იყო, ხოლო მეორე ნახევარი წლების წინ დატოვებული ჰქონდა საქართველო და გადასული იყო რუსეთში ან ევროპაში. მაგრამ ოფიციალურ სიებში ისინი კვლავ ითვლებოდნენ დევნილებად, რომელთა სახელზეც ყოველთვიურად გამოიყოფოდა ჰუმანიტარული შემწეობა და საერთაშორისო დახმარების ულუფა. ფული, რომელიც არასდროს მიუვიდა იმ ადამიანებს, ვისთვისაც იგი იყო განკუთვნილი. ფული, რომელიც ქრებოდა უკვალოდ, ტოვებდა მხოლოდ ხელმოწერებს ქაღალდებზე და ბანკის ანგარიშებზე ჩარიცხვის ბრძანებებს, რომელთა საბოლოო მიმღებიც დღემდე უცნობია. ვინ აღებდა ამ ფულს? ვინ აწერდა ხელს მკვდარი ადამიანების სახელზე? და რაზე იხარჯებოდა ის მილიონები, რომლებიც უნდა გადაერიცხათ 250,000 იძულებით გადაადგილებულ ადამიანს, რომლებიც ზამთარში ყინავდნენ თბილისის მიტოვებულ სასტუმროებში. 1993 წლის სექტემბერში, როდესაც სოხუმი დაეცა და ასობით ათასი ადამიანი გაიქცა სვანეთის უღელტეხილებისა და სამეგრელოს ტყეების გავლით, საქართველოს მთავრობამ მათი განთავსება დაიწყო ყველგან, სადაც ოდნავ თუნდაც იყო ადგილი. სასტუმროები ივერია, აჭარა, აფხაზეთი, ძველი სანატორიუმები, მიტოვებული საბავშვო ბაღები, სკოლები, ყოფილი საწარმოების საერთო საცხოვრებლები. ადამიანები, რომლებსაც 48 საათის წინ ჰქონდათ სახლები, ბაღები, ავეჯი, ოჯახური ფოტოალბომები, აღმოჩნდნენ 10 კვადრატულ მეტრო თახებში, სადაც 5 ან 7 ადამიანი ცხოვრობდა ერთად, სადაც არ იყო წყალი, არ იყო გათბობა, არ იყო ელექტროენერგია. სასტუმრო ივერიაში, რომელიც ოდესღაც თბილისის ყველაზე პრესტიჟული სასტუმრო იყო, სადაც ჩერდებოდნენ უცხოელი დიპლომატები და საბჭოთა კავშირის მაღალჩინოსნები, ახლა ცხოვრობდნენ 1000-ზე მეტი დევნილი, რომლებიც ზამთარში. ტემპერატურა ნულს ქვემოთ ეშვებოდა, სათბობად ცვალდნენ სასტუმროს ხის პარკეტს, კარფანჯრებს, კიბის მოაჯირებს, ავეჯის ნამსხვრევებს. ისინი ანგრევდნენ შენობას, რომელშიც ცხოვრობდნენ, რადგან სხვა გზა არ ჰქონდათ გადარჩენისთვის. და ამავე დროს, ამავე თბილისში, დიღომის უბანში იშენებოდა ვილები, რომელთა კედლებში იტალიური მარმარილო ჩამონტაჟდებოდა, რომელთა ეზოებში ძვირადღირებული მანქანები იდგა, რომელთა სალონებში ევროპული ბუხრები ანათებდა. საერთაშორისო საზოგადოება პასუხობდა კატასტროფაზე. 1994-დან 2000-მდე საქართველოში ჩამოვიდა ასეულობი მილიონი დოლარის ღირებულების ჰუმანიტარული დახმარება. ამერიკული ფქვილი უმაღლესი ხარისხის, ევროპული ზეთი, მედიკამენტები, ტანსაცმელი, საბნევები, საწვავი ზამთრისთვის, პირდაპირი ფინანსური ტრანშები. გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი, ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო, წითელი ჯვარი, ევროკავშირის ჰუმანიტარული დახმარების სამსახური. ყველა ისინი აგზავნიდნენ დახმარებას იმ ადამიანებისთვის, რომლებიც კარგავდნენ ყველაფერს. დახმარება, რომელიც უნდა მიეღოთ დევნილებს, უნდა გაეთბოთ მათი ბავშვები, უნდა ეკვებათ მათი ოჯახები. მაგრამ რა ხდებოდა ამ დახმარებასთან? რატომ ჩნდებოდა თბილისის ბაზრობებზე ამერიკული ფქვილი, რომელზეც ინგლისურად იყო დაწერილი არ გაიყიდოს? რატომ ყიდულობდნენ კერძო საცხობები ჰუმანიტარულ ფქვილს, ხოლო დევნილებს ურიგებდნენ შავ მძიმე, ხშირად მიწითა და მწერებით სავსე პურს, რომელსაც ხალხმა უწოდა ლტოლვილის პური? რატომ იდგნენ ადამიანები საათობით რიგებში, რათა მიეღოთ ის, რაც მათთვის უფასოდ უნდა ყოფილიყო განკუთვნილი, მაშინ როცა ეს იგივე პროდუქტი იყიდებოდა ბაზარზე? აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა დევნილობაში ინარჩუნებდა უზარმაზარ ბიუროკრატიულ აპარატს. ყველა სამინისტრო, ყველა დეპარტამენტი, ასეულობით თანამშრომელი. არსებობდა განათლების სამინისტრო იმ ქვეყნისთვის, რომელიც აღარ არსებობდა ჯანდაცვის სამინისტრო იმ ჰოსპიტალებისთვის, რომლებიც დარჩა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არსებობდა კულტურის სამინისტრო იმ თეატრებისა და მუზეუმებისთვის, რომლებშიც აღარავინ შედიოდა. ეს იყო კაბინეტური აფხაზეთი, ფანტომი, რომელიც არსებობდა მხოლოდ ქაღალდზე და თბილისის ოფისებში, მაგრამ რომლის შენახვაზეც მილიონები იხარჯებოდა. ყოველთვიურად უნდა გადახდილიყო ხელფასები ამ ასეულობით ჩინოვნიკისთვის, უნდა გადახდილიყო ოფისების ქირა, უნდა გადახდილიყო სატრანსპორტო ხარჯები, წარმომადგენლობითი ხარჯები. და ეს ყველაფერი გადახდილი უნდა ყოფილიყო იმ ბიუჯეტიდან, რომელიც თეორიულად განკუთვნილი იყო დევნილების დასახმარებლად. როდესაც საქართველოს კონტროლის პალატის თავმჯდომარე სულხან მოლაშვილი აქვეყნებდა დასკვნებს აფხაზეთის მთავრობის ბიუჯეტში არსებული მილიონობით ლარის დანაკლისის შესახებ. ის აფიქსირებდა მიზნობრივი სახსრების არამიზნობრივ ხარჯვას, ამ დასკვნებს არ მოჰყვებოდა სამართლებრივი რეაგირება. დოკუმენტები რჩებოდა დოკუმენტებად, ციფრები რჩებოდა ციფრებად, ხოლო სისტემა აგრძელებდა მუშაობას.
თამაზ ნადარეიშვილი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დევნილობაში იყო ამ სისტემის სახე. კაცი, რომელიც საჯარო გამოსვლებში საუბრობდა რუსეთის აგრესიაზე, საუბრობდა დევნილთა უფლებებზე, საუბრობდა აფხაზეთის განთავისუფლების აუცილებლობაზე. მისი რიტორიკა იყო ხისტი, კატეგორიული, შეურიგებელი. ის იყო რუსეთის მტერი, როგორც თავად აცხადებდა, ის იყო დევნილთა ხმა, როგორც მედია აყალიბებდა. მაგრამ ამავე დროს ამავე ადამიანის სახელზე რეგისტრირებული იყო უძრავი ქონება დიღომში ვილა, რომლის ღირებულება აღემატებოდა ასეულობით $1000, მაშინ როცა მისი ოფიციალური ხელფასი როგორც მთავრობის თავმჯდომარისა არ აღემატებოდა 30 ან 40 ლარს თვეში, რაც ექვივალენტური იყო 30 ან 40 ამერიკულ დოლარს. როგორ შეიძლებოდა ამ ხელფასით ასეთი ქონების შეძენა? როდესაც ჟურნალისტები სვამდნენ ამ კითხვას, ნადარეიშვილი პასუხობდა, რომ მისი ქონება მოდიოდა ბიზნესიდან, მეგობრების დახმარებიდან, პირადი დანაზოგებიდან. ის აცხადებდა, რომ მის წინააღმდეგ აგორებული კამპანია იყო რუსული სპეცსამსახურების მიერ ინსპირირებული, რადგან ის იყო რუსეთის შეურიგებელი მტერი. მაგრამ ეს პასუხები არ ხსნიდა მთავარ კითხვას, საიდან მოდიოდა ფული. დიღომის უბანი, რომელსაც ხალხში და პრესაში ეძახდნენ აფხაზურ სოფელს ან ნადარეიშვილის დასახლებას, იყო კონტრასტის სიმბოლო. აქ ერთმანეთის გვერდით იდგა 10-ზე მეტი ვილა, რომელთა მფლობელები იყვნენ აფხაზეთის მთავრობის მაღალჩინოსნები. ვილები, რომელთა მშენებლობა დაიწყო 1988-2002 წლებში, სწორედ იმ პერიოდში, როდესაც საერთაშორისო ჰუმანიტარული დახმარების ნაკადი ყველაზე ინტენსიური იყო. ვილები, რომელთა ეზოებში იდგა ძვირადღირებული მანქანები, რომელთა ფანჯრებში ჩანდა იტალიური ავეჯი, რომელთა კედლებში ჩამონტაჟებული იყო მარმარილო და ძვირადღირებული ბუხრები. და ამავე დროს, ამავე თბილისში, სასტუმრო ივერიაში, დევნილები წვავდნენ შენობის ხის ნაწილებს, რათა არ გაკინულიყვნენ ზამთარში. ისინი ანგრევდნენ კიბეს, რომლითაც ადიოდნენ თავიანთ ოთახებში, ანგრევდნენ კარფანჯრებს, ანგრევდნენ პარკეტს. სახელმწიფო არ აძლევდა მათ სათვალს, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო დონორები გამოყოფდნენ მილიონობით $, სწორედ ამ მიზნისთვის. სად იყო ეს სათვალი? სად იყო ის ნავთი, რომელიც უნდა გაეთბოთ დევნილთა ბავშვები? პასუხი იყო შავ ბაზარზე, სადაც ჰუმანიტარული სათვალი იყიდებოდა კერძო მყიდველებზე, ხოლო დევნილები რჩებოდნენ სიცივეში. 1994-დან 2002-მდე საქართველოში ჩამოსული ჰუმანიტარული დახმარების ოფიციალური ღირებულება აღემატებოდა $500 მილიონ. ეს იყო ფქვილი, ზეთი, მედიკამენტები, ტანსაცმელი, საბნევები, სათვალი, პირდაპირი ფინანსური ტრანშები. ყველაფერი ეს უნდა მიეღოთ 250,000 დევნილს, რომლებიც ცხოვრობდნენ უკიდურეს სიღატაკეში. მაგრამ რა ნაწილი მიაღწია მათ რეალურად? როდესაც დევნილები იდგნენ საათობით რიგებში, რათა მიეღოთ 14 ლარიანი ყოველთვიური შემწეობა, რომელსაც ხშირად თვეობით უგვიანებდნენ. ისინი იღებდნენ ლტოლვილის პურს, რომელიც იყო შავი, მძიმე, ხშირად დაობებული. ისინი არ იცოდნენ, რომ მათთვის განკუთვნილი უმაღლესი ხარისხის ამერიკული ფქვილი იყიდებოდა თბილისის ბაზრობებზე. ისინი არ იცოდნენ, რომ მათთვის განკუთვნილი ევროპული ზეთი ხვდებოდა კერძო მაღაზიების თაროებზე. ისინი არ იცოდნენ, რომ მათთვის განკუთვნილი სათვალი იყიდებოდა შავ ბაზარზე. ისინი უბრალოდ ცხოვრობდნენ და ცდილობდნენ გადარჩენას, მაშინ როცა სისტემა, რომელიც უნდა დაეხმარა მათ, იყენებდა მათ როგორც ცოცხალ დეკორაციას უცხოელი დიპლომატებისთვის, როგორც საბაბს ახალი გრანტების მოსაპოვებლად, როგორც პოლიტიკურ რესურს არჩევნებზე. ედუარდ შევარდნაძე, საქართველოს პრეზიდენტი, იყო ამ სისტემის მფარველი. მისი მმართველობის სტილი გულისხმობდა ლოიალობის სანაცვლოდ კორუფციაზე თვალის დახუჭვას. ნადარეიშვილი უზრუნველყოფდა დევნილთა ხმების მობილიზებას არჩევნებზე შევარდნაძის პარტიის, მოქალაქეთა კავშირის სასარგებლოდ. ის აკონტროლებდა დევნილთა საპროტესტო მუხტს, არ აძლევდა მას გადაიზარდოს მასობრივ აჯანყებაში. და სანაცვლოდ შევარდნაძე არ ეხებოდა ნადარეიშვილის ბიზნესს, არ ეხებოდა მის ქონებას, არ ეხებოდა იმ სქემებს, რომლებიც მუშაობდა აფხაზეთის მთავრობის ფინანსურ დეპარტამენტში. ეს იყო გარიგება, რომელიც მუშაობდა წლების განმავლობაში, სანამ 2003 წლის ნოემბერში ვარდების რევოლუციამ არ დაამხო შევარდნაძის ხელისუფლება. მაგრამ რევოლუციის შემდეგაც ნადარეიშვილი რჩებოდა თავის თანამდებობაზე კიდევ რამდენიმე თვე, სანამ დევნილთა მასობრივმა საპროტესტო აქციებმა არ აიძულა იგი გადადგომისკენ 2004 წლის მარტში. და ამავე წლის აგვისტოში თამაზ ნადარეიშვილი გარდაიცვალა გულის შეტევით. მასთან ერთად დაიკარგა ბევრი პასუხი, დაიკარგა ბევრი დოკუმენტი, დაიკარგა ბევრი ჭეშმარიტება. ბევრი კორუფციული საქმე დარჩა გამოუძიებელი, ბევრი მილიონი დარჩა უკვალოდ დაკარგული, ბევრი დევნილი დარჩა უპასუხოდ კითხვებთან, სად იყო ჩვენი ფული? ვინ მოიპარა ჩვენი მომავალი?
ვინ გაამდიდრა ჩვენი ტრაგედია? სისტემა, რომელიც მუშაობდა 1994-დან 2004-მდე, ეფუძნებოდა მარტივ პრინციპს: დევნილები უნდა ყოფილიყვნენ ხილულები, მაგრამ უძლურები. ისინი უნდა ყოფილიყვნენ საკმარისად ღარიბები, რათა გამოეწვიათ თანაგრძნობა საერთაშორისო საზოგადოებაში და გამოეწვიათ ახალი გრანტების გამოყოფა, მაგრამ არა საკმარისად ძლიერები, რათა მოეთხოვათ ანგარიში იმაზე, თუ სად მიდიოდა ეს გრანტები. ისინი უნდა ყოფილიყვნენ საკმარისად მრავალრიცხოვნები, რათა წარმოადგენდნენ მნიშვნელოვან ელექტორატს არჩევნებზე, მაგრამ არა საკმარისად ორგანიზებულები, რათა შეძლებდნენ ამ ძალის გამოყენებას სისტემის წინააღმდეგ. და სისტემა მუშაობდა. მუშაობდა 10 წლის განმავლობაში, სანამ არ დაიშალა საკუთარი წონის ქვეშ, სანამ კონტრასტი დიღომის ვილებსა და ივერიის ჩამონგრეულ სასტუმროს შორის არ გახდა ისე აშკარა, რომ მისი უგულებელყოფა აღარ იყო შესაძლებელი. მაგრამ ვინ იყვნენ ის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც აწერდნენ ხელს მკვდარისულების სიებზე? ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ყიდულობდნენ ჰუმანიტარულ ფქვილს და ყიდიდნენ მას შავ ბაზარზე? ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც აიშენეს ვილები დიღომში იმ ფულით, რომელიც უნდა გაეთბოთ დევნილთა ბავშვები? 1995 წლის ზამთარში სასტუმრო ივერიაში მცხოვრები ერთი დევნილი ქალი, რომელსაც ჰყავდა 3 შვილი და რომელიც ცხოვრობდა 10 კვადრატულ მეტრ ოთახში, დაიწყო დღიურის წერა. ის აღწერდა ყოველდღიურობას, როგორ იდგა 5 საათს რიგში, რათა მიეღო 2 კილო ფქვილი, როგორ წვალდა ძველ გაზეთებს და ხის ნამსხვრევებს, რათა გაეთბო ბავშვები, როგორ უყურებდა ფანჯრიდან დიღომის მიმართულებით და ფიქრობდა, თუ ვინ ცხოვრობდა იქ, იმ ახალ სახლებში, რომლებიც ჩანდა ბორცვზე. ის არ იცოდა, რომ ეს სახლები ეკუთვნოდა იმ ადამიანებს, რომლებიც თეორიულად უნდა დაეხმარონ მას. ის არ იცოდა, რომ მისთვის განკუთვნილი ფული მიდიოდა იმ სახლების მშენებლობაზე. ის უბრალოდ ცხოვრობდა და ცდილობდა გადარჩენას და წერდა დღიურს, რომელიც დღეს ინახება ერთ-ერთ არქივში, როგორც დოკუმენტი იმ დროის შესახებ, როდესაც ადამიანური ტრაგედია გადაიქცა ბიზნესად. მაგრამ ამ დღიურში არის ერთი ჩანაწერი, რომელიც განსაკუთრებით საინტერესოა. 1996 წლის თებერვალში ის წერს: დღეს მოვიდა ადამიანი მთავრობიდან და თქვა, რომ ჩემი ქმარი, რომელიც გარდაიცვალა 2 წლის წინ, კვლავ რეგისტრირებულია როგორც დევნილი და მის სახელზე გამოიყოფა შემწეობა. მან მკითხა, მინდა თუ არა, რომ ეს შემწეობა მივიღო. მე ვთქვი, რომ რა თქმა უნდა მინდა. მან მითხრა, რომ მაშინ უნდა მოვაწერო ხელი ქაღალდს, რომ ქმარი ჯერ კიდევ ცოცხალია. მე ვკითხე, როგორ შემიძლია ასეთი ტყუილის დაწერა. მან მითხრა, რომ ეს არის ერთადერთი გზა, რათა მივიღო ფული. მე არ მოვაწერე ხელი. მაგრამ ვიცი, რომ ბევრმა მოაწერა, ეს ჩანაწერი ხსნის თუ როგორ მუშაობდა სისტემა. ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ უკიდურეს სიღატაკეში, იძულებულნი იყვნენ აეწერათ ხელი ყალბ დოკუმენტებზე, რათა მიეღოთ ის მცირე თანხა, რომელიც მათთვის იყო განკუთვნილი. და ამ ხელმოწერებით ისინი ხდებოდნენ თანამონაწილეები სისტემაში, რომელიც იყენებდა მათ. მაგრამ ვინ იყო ის ადამიანი მთავრობიდან? ვინ აძლევდა მას ბრძანებას, რომ შეეგროვებინა ეს ხელმოწერები? და სად მიდიოდა ის ფული, რომელიც გამოიყოფოდა მკვდარი ადამიანების სახელზე? კონტროლის პალატის ინსპექტორები, რომლებიც შევიდნენ აფხაზეთის მთავრობის ფინანსურ დეპარტამენტში 1995 წლის თებერვალში, იპოვეს არა მხოლოდ მკვდარისულების სიები. ისინი იპოვეს დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა, რომ ჰუმანიტარული ფქვილი, რომელიც ჩამოვიდა ამერიკიდან და რომელზეც ინგლისურად იყო დაწერილი, არ გაიყიდოს, იყიდებოდა კერძო საცხობებზე. ისინი იპოვეს დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა, რომ საწვავი, რომელიც გამოიყო დევნილთა გასათბობად, იყიდებოდა შავ ბაზარზე. ისინი იპოვეს დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა, რომ მედიკამენტები, რომლებიც უნდა გადაეცათ დევნილთა ამბულატორიებს, ხდებოდა კერძო აფთიაქებში. ისინი იპოვეს დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა, რომ ფული, რომელიც გამოიყო დევნილთა შემწეობად, ნაწილობრივ გადაირიცხებოდა ბანკის ანგარიშებზე, რომელთა მფლობელები იყვნენ უცნობი პირები. და როდესაც ინსპექტორები ცდილობდნენ გაერკვიათ, ვინ იყვნენ ეს უცნობი პირები, ისინი აღმოაჩენდნენ, რომ ბევრი ამ ანგარიშიდან დახურული იყო, ბევრი დოკუმენტი დაკარგული იყო, ბევრი კვალი წაშლილი იყო. სისტემა იცავდა საკუთარ თავს. სისტემა ანადგურებდა მტკიცებულებებს. სისტემა უზრუნველყოფდა, რომ არავინ პასუხისმგებელი არ გამხდარიყო. და როდესაც კონტროლის პალატის თავმჯდომარე სულხან მოლაშვილი აქვეყნებდა თავის დასკვნებს, როდესაც ის საუბრობდა მილიონობით ლარის დანაკლისზე, მედია აშუქებდა ამ ინფორმაციას, საზოგადოება აღშფოთებული იყო, მაგრამ არაფერი არ ხდებოდა. არავინ არ დააპატიმრეს, არავინ არ გაასამართლეს, არავინ არ დააბრუნეს მოპარული ფული. სისტემა აგრძელებდა მუშაობას, რადგან სისტემას ჰქონდა დაცვა უმაღლეს დონეზე.
1996 წლის მაისში, როდესაც თბილისის ცენტრალურ ბაზარზე გამოჩნდა ათეულობით ტომარა ამერიკული ფქვილი, რომელზეც ინგლისურად ნათლად იკითხებოდა You said, not for sale ერთმა ყოფილმა საცხობის მფლობელმა. დღეს ცხოვრობს თბილისის გარეუბანში და რომელმაც პირობა დადო, რომ მისი სახელი არ გამჟღავნდეს, თანახმა გახდა ის საუბროს. მე ვყიდულობდი ამ ფქვილს, იწყებს ის ხელები ჯერ კიდევ კანკალებს, მიუხედავად იმისა, რომ გასულია 28 წელი. მოდიოდა ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ მას ჰქონდა კონტაქტი აფხაზეთის მთავრობის საწყობებში. ის მაჩვენებდა ფქვილს უმაღლესი ხარისხის, თეთრი როგორც თოვლი და ამბობდა, რომ შემიძლია ვიყიდო ნახევარ ფასად. მე ვიცოდი, რომ ეს იყო ჰუმანიტარული ფქვილი, ვიცოდი, რომ ეს არ იყო სწორი, მაგრამ ჩემი საცხობი კვდებოდა, მე არ მქონდა ფული ბაზრის ფასად ფქვილის საყიდლად. ერთხელ ვიყიდე. მერე კიდევ. მერე ეს გახდა რეგულარული. და მე ვიცოდი, რომ არა მხოლოდ მე ვყიდულობდი. ყველა საცხობე თბილისში იყენებდა ამ ფქვილს. ყველანი ვიცოდით, საიდან მოდიოდა ის, მაგრამ არავინ არაფერს არ ამბობდა, რადგან ყველას სჭირდებოდა გადარჩენა. ის ჩერდება, უყურებს ხელებს, რომლებიც აღარ აცხობენ პურს. მაგრამ ყველაზე საშინელი არ იყო ის, რომ მე ვყიდულობდი მოპარულ ფქვილს. ყველაზე საშინელი იყო ის, რომ მე ვიცოდი, ვისთვის იყო ეს ფქვილი განკუთვნილი. ვიცოდი, რომ სადღაც ივერიაში ან აჭარაში ბავშვები ელოდნენ პურს, რომელიც არასდროს მოვიდოდა. და მე ვაცხობდი პურს მათი ფქვილით და ვყიდიდი მას ბაზარზე. ეს მცოდავს დღემდე. მაგრამ ვინ იყო ის ადამიანი, რომელიც მომიტანა ფქვილი? ვინ მისცა მას უფლება, რომ ამოეღო ის საწყობიდან? ვინ აწერდა ხელს დოკუმენტებზე, რომ ეს ფქვილი გადაეცა დევნილებს, მაშინ როცა ის იყიდებოდა ბაზარზე? ამ კაცის ისტორია არის მხოლოდ ერთი ფრაგმენტი უფრო დიდი სურათიდან. ავლენს თუ როგორ მუშაობდა სისტემა არა მხოლოდ ზემოდან, არამედ ქვემოდანაც. სისტემა, რომელიც აქცევდა ჩვეულებრივ ადამიანებს თანამონაწილეებად კორუფციაში, რადგან მათ არ ჰქონდათ სხვა არჩევანი გადარჩენისთვის. საცხობის მფლობელი, რომელიც ყიდულობდა მოპარულ ფქვილს, დევნილი ქალი, რომელიც აწერდა ხელს ყალ დოკუმენტზე, რომ მიიღო 14 ლარი, ჩინოვნიკი, რომელიც ხედავდა დანაკლისებს, მაგრამ ჩუმობდა, რადგან ეშინოდა სამსახურის დაკარგვის. ყველა ისინი იყვნენ ნაწილი მანქანისა, რომელიც მუშაობდა ერთი მიზნით, ჰუმანიტარული დახმარების გადაქცევა პირად სარგებლად იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იყვნენ სისტემის მწვერვალზე. მაგრამ ვინ იყო ეს ადამიანები? როდესაც ჟურნალისტები ცდილობდნენ გაერკვიათ, ისინი აღმოაჩენდნენ, რომ კვალი ყოველთვის მიჰყავდა ერთსა და იმავე ადგილას, დიღომში, იმ ვილებში, რომლებიც იდგა ბორცვზე და უყურებდა თბილისს. ვილები, რომელთა მფლობელები იყვნენ აფხაზეთის მთავრობის მაღალჩინოსნები. ვილები, რომელთა მშენებლობა დაიწყო სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ჰუმანიტარული დახმარების ნაკადი ყველაზე ინტენსიური იყო. ვილები, რომელთა ღირებულება აღემატებოდა ასეულობით $1000, მაშინ როცა მათი მფლობელების ოფიციალური ხელფასი არ აღემატებოდა 50 ლარს თვეში. როგორ იყო ეს შესაძლებელი? და რატომ არავინ არ სვამდა ამ კითხვას ხმამაღლა? დიღომის ვილების მშენებლობა არ იყო საიდუმლო. ადამიანები ხედავდნენ, როგორ იზრდებოდა ეს შენობები, როგორ მოდიოდა სატვირთო მანქანები იტალიური მარმარილით, როგორ მუშაობდნენ მშენებლები დღე-ღამე. ადგილობრივი მაცხოვრებლები იცოდნენ, ვის ეკუთვნოდა ეს სახლები, იცოდნენ, რომ ეს იყვნენ აფხაზეთის მთავრობის ადამიანები. მაგრამ არავინ არ საუბრობდა ამაზე ხმამაღლა, რადგან ყველას ესმოდა, რომ ეს იყო საშიშრო თემა. ერთმა ყოფილმა მშენებელმა, რომელიც მუშაობდა ერთ-ერთ ამ ვილაზე 1999 წელს, ახსოვს დეტალები, რომლებიც ავლენს მშენებლობის მასშტაბს. ეს არ იყო უბრალო სახლი, ამბობს ის. ეს იყო სასახლე. 3 სართული, 6 საძინებელი, 2 სალონი, საუნა, აუზი. კედლები იყო მარმარილოთი მოპირკეთებული, იატაკი იყო იტალიური ფილებით დაფარული, ფანჯრები იყო გერმანული, ორმაგი მინით. ყველაფერი იყო ძვირადღირებული, ყველაფერი იყო იმპორტირებული. მე ვკითხე ერთხელ ბრიგადირს, საიდან აქვს მფლობელს ფული ასეთი სახლის ასაშენებლად. მან მითხრა, რომ არ მკითხო, თუ მინდა რომ კვლავ ვიმუშაო. მე აღარ მკითხავს, ის ჩერდება იხსენებს. მაგრამ ერთი რამ მახსოვს კარგად. როდესაც სახლი თითქმის მზად იყო, მოვიდა მფლობელი, რომ ნახა. ის დადიოდა ოთახებში, უყურებდა მარმარილოს, უყურებდა ფანჯრებს და ღიმოდა. და მე ვფიქრობდი, ეს კაცი თითქოს არაფერი არ იცის იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც ცხოვრობენ ივერიაში და წვავენ კიბეს, რათა არ გაკინულიყვნენ. ან იცის, მაგრამ არ აინტერესებს. 1999 წლის დეკემბერში ერთმა დამოუკიდებელმა ჟურნალისტმა, რომელიც მუშაობდა გაზეთ რეზონანსში, გადაწყვიტა გამოეძიებინა დიღომის ვილების საკითხი.
ის დაიწყო ინტერვიუების ჩაწერა ადგილობრივ მაცხოვრებლებთან, მშენებლებთან, ადამიანებთან, რომლებიც იცოდნენ რამე ამ სახლების შესახებ. ის ცდილობდა გაერკვია, ვის ეკუთვნოდა ეს ქონება, როგორ იყო დაფინანსებული მშენებლობა, არსებობდა თუ არა კავშირი ამ ქონებასა და აფხაზეთის მთავრობის ბიუჯეტს შორის. მან შეაგროვა დოკუმენტები, ფოტოები, ჩვენებები. მან მოამზადა სტატია, რომელიც უნდა გამოქვეყნებულიყო გაზეთის პირველ გვერდზე. მაგრამ სტატია არასდროს გამოქვეყნდა. ერთ საღამოს 2 კვირით ადრე, ვიდრე სტატია უნდა გამოსულიყო, ჟურნალისტს დაურეკეს უცნობი ნომრიდან. ხმა მეორე მხარეს იყო მშვიდი, თავაზიანი, მაგრამ მკაფიო. ჩვენ ვიცით, რაზე მუშაობ, უთხრა ხმა. ჩვენ გვინდა, რომ შეწყვიტო. ეს არის შენი ინტერესებისთვის. შენ გყავს ოჯახი, შენ გყავს ბავშვები. ფიქრობ მათზე, ჟურნალისტმა შეწყვიტა გამოძიება. სტატია არასდროს გამოქვეყნდა. დოკუმენტები, რომლებიც მან შეაგროვა, დაიკარგა, როდესაც მისი ბინა გაქურდეს რამდენიმე დღის შემდეგ. მე ვიცოდი, რომ ეს არ იყო უბრალო ქურდობა, ამბობს ის დღეს, ცხოვრობს უკვე სხვა ქვეყანაში. მათ წაიღეს მხოლოდ ჩემი საქაღალდეები, ჩემი ჩანაწერები, ჩემი ფოტოები. არაფერი სხვა. არც ტელევიზორი, არც კომპიუტერი, არც ფული. მხოლოდ ის, რაც დაკავშირებული იყო დიღომის ვილებთან. და მე მივხვდი, რომ ეს იყო გაფრთხილება. მე შევწყვიტე. მაგრამ ვიცი, რომ სხვა ჟურნალისტებიც ცდილობდნენ გამოეძიებინათ ეს თემა და ყველას ერთი და იგივე მოუვიდა. სისტემა იცავდა საკუთარ თავს. სისტემა არ აძლევდა არავის საშუალებას, რომ გაემჟღავნებინა ჭეშმარიტება, მაგრამ რატომ იყო ეს ჭეშმარიტება ასე საშიშრო? რატომ იყო სისტემა მზად, რომ წასულიყო ასე შორს, რათა დაეფარა დიღომის ვილების საიდუმლო? პასუხი მდებარეობს იმაში, თუ რას წარმოადგენდა ეს ვილები. ისინი არ იყვნენ უბრალოდ ძვირადღირებული უძრავი ქონება. ისინი იყვნენ მტკიცებულება, ფიზიკური, ხილული, უდავო მტკიცებულება იმისა, რომ ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც განკუთვნილი იყო დევნილებისთვის, გადაიქცა პირად სარგებლად. ყოველი ეს ვილა იყო ქვის ჩვენება, რომელიც ამბობდა, აქ ცხოვრობს ადამიანი, რომელმაც გაამდიდრა სხვისი ტრაგედია. და თუ ეს ჩვენება გახდებოდა საჯარო, თუ ჟურნალისტები შეძლებდნენ დაედოკუმენტებინათ კავშირი ამ ქონებასა და მოპარულ ჰუმანიტარულ დახმარებას შორის, მთელი სისტემა ჩამოიშლებოდა. ადამიანები, რომლებიც იყვნენ სისტემის მწვერვალზე, დაკარგავდნენ ყველაფერს, თანამდებობას, ქონებას, თავისუფლებას. ამიტომ სისტემა იცავდა საკუთარ თავს ყველა საშუალებით, მუქარით, ქურდობით, დოკუმენტების განადგურებით, მოწმეების დაშინებით. და ეს მუშაობდა. მუშაობდა წლების განმავლობაში, სანამ 2003 წლის ნოემბერში ვარდების რევოლუციამ არ შეცვალა ყველაფერი. მაგრამ რევოლუციამდეც კი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ ებრძოლათ სისტემას. ერთ-ერთი მათგანი იყო სულხან მოლაშვილი, საქართველოს კონტროლის პალატის თავმჯდომარე. კაცი, რომელიც თავისი თანამდებობის ძალით ჰქონდა წვდომა ყველა ფინანსურ დოკუმენტზე, ყველა ბიუჯეტურ ანგარიშზე, ყველა აუდიტურ დასკვნაზე. კაცი, რომელიც ხედავდა ციფრებს, რომლებიც არ ემთხვეოდა, ხედავდა დანაკლისებს, რომლებიც აღწევდა მილიონობით ლარს, ხედავდა მიზნობრივი სახსრების არამიზნობრივ ხარჯვას. და კაცი, რომელიც აქვეყნებდა ამ დასკვნებს, მიუხედავად იმისა, რომ იცოდა, რომ ამას არ მოჰყვებოდა სამართლებრივი რეაგირება. მე ვიცოდი, რომ ჩემი ანგარიშები არ გამოიწვევდა დაპატიმრებებს, ამბობდა ის ერთ-ერთ ინტერვიუში 2002 წელს. მე ვიცოდი, რომ სისტემა იყო ძალიან ძლიერი, რომ მოეხდინა ცვლილება მხოლოდ ანგარიშებით. მაგრამ მე ასევე ვიცოდი, რომ თუ მე არ გავაკეთებდი ამას, თუ მე არ დავადოკუმენტებდი ამ დანაკლისებს, მაშინ ისტორია არასდროს იცოდა ჭეშმარიტებას. მე ვწერდი არა დღევანდელი მთავრობისთვის, არამედ მომავალი თაობებისთვის. მე ვწერდი, რათა დარჩენილიყო ჩანაწერი იმისა, რაც მოხდა, და ეს ჩანაწერები დღეს არსებობს. ისინი ინახება საქართველოს ეროვნულ არქივში, ათასობით გვერდი დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებენ, რომ აფხაზეთის მთავრობის ბიუჯეტში 1994-დან 2002-მდე დაიკარგა არანაკლებ 30 მილიონი ლარი. ფული, რომელიც უნდა გადასულიყო დევნილებისთვის, მაგრამ რომელიც გაქრა უკვალოდ. 2000 წლის იანვარში, ახალი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, დაიწყო ახალი გამოძიებები. შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელმაც უნდა გამოეძიებინა კორუფცია წინა ხელისუფლებაში. კომისიამ დაიწყო დოკუმენტების შეგროვება, მოწმეების დაკითხვა, ფინანსური ნაკადების ანალიზი. და ერთ-ერთი პირველი მიმართულება, რომელზეც კომისიამ ფოკუსირება გააკეთა, იყო აფხაზეთის მთავრობის ბიუჯეტი და დიღომის ვილები. მაგრამ გამოძიება წააწყდა პრობლემას, დოკუმენტების უმეტესობა დაკარგული იყო.
ბანკის ანგარიშები, რომლებზეც გადარიცხული იყო ფული, დახურული იყო. ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ დეტალები, უარს ამბობდნენ ჩვენების მიცემაზე ან ქრებოდნენ. სისტემა, რომელიც მუშაობდა 10 წლის განმავლობაში, იყო ასე კარგად ორგანიზებული, რომ მისი გამოძიება თითქმის შეუძლებელი იყო. და შემდეგ 2004 წლის აგვისტოში თამაზ ნადარეიშვილი გარდაიცვალა. ოფიციალური ვერსიით გულის შეტევით. მაგრამ ბევრი ადამიანი, რომელიც იცნობდა მას, ამბობდა, რომ ეს არ იყო უბრალო გულის შეტევა. ისინი ამბობდნენ, რომ ნადარეიშვილი იყო ძლიერი კაცი, რომელსაც არასდროს ჰქონია გულის პრობლემები. ისინი ამბობდნენ, რომ მისი გარდაცვალება მოხდა ძალიან მოსახერხებელ დროს, როდესაც გამოძიება იწყებდა მის მიახლოებას. ისინი ამბობდნენ, რომ ბევრი კითხვა, რომელსაც შეეძლო პასუხის გაცემა მხოლოდ ნადარეიშვილს, დარჩა უპასუხოდ სამუდამოდ. მაგრამ ეს იყო მხოლოდ ვარაუდები, მხოლოდ თეორიები. არავითარი მტკიცებულება არ არსებობდა. და გამოძიება, რომელიც დაიწყო ასე დიდი იმედებით, ნელ-ნელა ჩაქრა. დღეს 28 წლის შემდეგ დიღომის ვილები კვლავ დგას. ზოგიერთი მათგანი კვლავ ეკუთვნის იმავე ოჯახებს, რომლებმაც ააშენეს ისინი 1999-2000 წლებში. ზოგიერთი გაიყიდა, ახალ მფლობელებს გადაეცა, რომლებიც არაფერი იციან ამ სახლების ისტორიის შესახებ. მაგრამ ადგილობრივი მაცხოვრებლები ახსოვთ. ისინი ახსოვთ, როგორ იშენებოდა ეს სახლები, ახსოვთ სატვირთო მანქანები იტალიური მარმარილით, ახსოვთ მშენებლები, რომლებიც მუშაობდნენ დღე-ღამე. და ისინი ახსოვთ, რომ იმავე დროს, როდესაც ეს სახლები იშენებოდა, სასტუმრო ივერიაში დევნილები წვალდნენ კიბეს, რათა არ გაკინულიყვნენ. ისინი ახსოვთ კონტრასტი, რომელიც იყო ასე აშკარა, ასე მტკივნეული, ასე უსამართლო. და ისინი კითხულობენ, როდის მოვა დრო, როდესაც ვინმე პასუხს გასცემს იმ კითხვებს, რომლებიც დარჩა უპასუხოდ? როდის მოვა დრო, როდესაც ვინმე დააბრუნებს იმ ფულს, რომელიც მოიპარეს დევნილებისგან? როდის მოვა დრო, როდესაც სამართლიანობა აღსრულდება? 1999 წლის ზამთარში სასტუმრო ივერიაში მცხოვრები ის დევნილი ქალი, რომელიც წერდა დღიურს, დაწერა ბოლო ჩანაწერი. დღეს გავიგე, რომ დიღომში ააშენეს ახალ სახლს. ამბობენ, რომ ეს არის ყველაზე ლამაზი სახლი მთელ უბანში. ამბობენ, რომ მას აქვს აუზი და საუნა და იტალიური მარმარილო. ამბობენ, რომ ის ეკუთვნის ადამიანს აფხაზეთის მთავრობიდან. მე არ ვიცი, ეს მართალია თუ არა. მაგრამ მე ვიცი ერთი რამ. დღეს ჩემი უმცროსი შვილი ავად გახდა. მას აქვს ცხელება და ხველა. მე არ მაქვს ფული ექიმთან წასაყვანად. მე არ მაქვს ფული წამლის საყიდლად. მე ველოდები, რომ მომავალ კვირას მივიღო ჩემი 14 ლარიანი შემწეობა და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება საკმარისი. მაგრამ მე ვფიქრობ იმ სახლზე დიღომში, ვფიქრობ იმ აუზზე და საუნაზე და იტალიურ მარმარილოზე. და მე ვფიქრობ, რამდენი ავადმყოფი ბავშვი შეიძლება განკურნებულიყო იმ ფულით, რომელიც დახარჯეს ამ სახლის ასაშენებლად. რამდენი ოჯახი შეიძლება გადარჩენილიყო? რამდენი ადამიანი შეიძლება ჰქონოდა ღირსეული ცხოვრება? მაგრამ ამის ნაცვლად ვიღაც ცხოვრობს სასახლეში, ხოლო ჩემი შვილი კვდება სიცივისა და სიღარიბისგან. ეს იყო მისი ბოლო ჩანაწერი. 2 კვირის შემდეგ მისი შვილი გარდაიცვალა პნევმონიით. ის დაკრძალეს თბილისის გარეუბნის სასაფლაოზე, სადაც დაკრძალულია ასეულობით სხვა დევნილი, რომლებიც ვერ გადარჩნენ. და მისი დედა, ის ქალი, რომელიც წერდა დღიურს, გააგრძელა ცხოვრება სასტუმრო ივერიაში კიდევ 5 წლის განმავლობაში, სანამ შენობა საბოლოოდ არ გამოცხადდა საშიშროდ და არ გაასახლეს ყველა მცხოვრები. დღეს ის ცხოვრობს სოციალურ საცხოვრებელში, პატარა ოთახში მარტო. მისი დღიური ინახება არქივში. მისი შვილის სახელი ამოკვეთილია ქვაზე სასაფლაოზე. მაგრამ ის ადამიანები, რომლებმაც მოიპარეს ფული, რომელიც შეეძლო გადაერჩინა ეს ბავშვი, კვლავ ცხოვრობენ თავიანთ თვილებში, კვლავ სარგებლობენ თავიანთი ქონებით, კვლავ არ არიან პასუხისმგებელნი. როდის მოვა დრო, როდესაც ისინი პასუხს გასცემენ? სისტემა, რომელიც მუშაობდა 1994-დან 2004-მდე, არ იყო უბრალოდ კორუფციული სქემა. ეს იყო სისტემატური, ორგანიზებული, მრავალდონიანი მანქანა, რომელიც აქცევდა ადამიანურ ტრაგედიას ბიზნესად. სისტემა, რომელშიც ყველა დონეზე, ზემოდან ქვემოთ, ადამიანები იყვნენ ან თანამონაწილეები ან მსხვერპლნი. სისტემა, რომელიც იყენებდა დევნილებს როგორც პოლიტიკურ რესურსს, როგორც საბაბს საერთაშორისო დახმარების მოსაპოვებლად, როგორც ცოცხალ დეკორაციას, რომელიც უნდა ეჩვენებინა უცხოელ დიპლომატებს, რათა გამოეწვიათ თანაგრძნობა და გამოეღოთ ახალი გრანტები. და სისტემა მუშაობდა, რადგან ის იყო დაცული უმაღლეს დონეზე, რადგან ის იყო ნაწილი უფრო დიდი პოლიტიკური გარიგებისა, რომელშიც ყველა მხარე იღებდა რაღაცას,
პრეზიდენტი იღებდა ხმებს არჩევნებზე, აფხაზეთის მთავრობის ლიდერები იღებდნენ ფულს და ქონებას, საერთაშორისო დონორები იღებდნენ ფოტოებს და ანგარიშებს, რომლებიც ადასტურებდა, რომ მათი დახმარება აღწევდა მიზანს. ყველა იღებდა რაღაცას. გარდა დევნილებისა. ისინი იღებდნენ მხოლოდ ლტოლვილის პურს, 14 ლარიან შემწეობას, რომელსაც თვეობით უგვიანებდნენ და დაპირებებს, რომლებიც არასდროს სრულდებოდა. ისინი იღებდნენ სიცივეს, შიმშილს და ავადებებს, სიკვდილს. და ისინი იღებდნენ უპასუხო კითხვებს, რომლებიც დღემდე რჩება უპასუხოდ. სად იყო ჩვენი ფული? ვინ მოიპარა ჩვენი მომავალი? ვინ გაამდიდრა ჩვენი ტრაგედია? და ყველაზე მთავარი კითხვა, პასუხს გასცემს თუ არა ვინმე ოდესმე? 1999 წლის ივნისში, როდესაც საქართველოს კონტროლის პალატის სპეციალური ჯგუფი შევიდა აფხაზეთის მთავრობის ცენტრალურ არქივში, მათ აღმოაჩინეს 342 გვერდი დოკუმენტები ფიზიკურად ამოგლეჯილი იყო საქაღალდეებიდან. არა დაკარგული, არა შემთხვევით გადაადგილებული, არამედ სისტემატურად, მეთოდურად ამოგლეჯილი. გვერდები, რომლებიც შეიცავდა ხელმოწერებს ფინანსურ ბრძანებებზე, ბანკის ანგარიშების ნომრებს, ჰუმანიტარული დახმარების განაწილების ოფიციალურ ოქმებს. გვერდები, რომლებზეც დაფიქსირებული იყო, ვინ აღებდა რას, როდის და რატომ. ინსპექტორებმა იპოვეს ცარიელი ადგილები საქაღალდეებში, სადაც ოდესღაც იყო ქაღალდები და ახლა რჩებოდა მხოლოდ ნაკვთები, პატარა ქაღალდის ნაჭრები, რომლებიც ჩარჩენილი იყო სპირალში. ვინმე მიცოდა ზუსტად რა უნდა ამოეგლიჯა. ვინმე მიცოდა, რომელი გვერდები შეიცავდა ყველაზე საშიშრო ინფორმაციას. ვინმე ჰქონდა ცდომა არქივზე, ჰქონდა დრო, ჰქონდა мотивация და რაც ყველაზე მთავარია, ჰქონდა ინსტრუქცია ზემოდან. ერთ-ერთმა ინსპექტორმა, რომელიც იყო იმ ჯგუფში, დღეს ახსოვს, როგორ იგრძნო თავი, როდესაც გაიგო მასშტაბი. ეს არ იყო ქაოსი, ამბობს ის. ეს იყო ქირურგიული ოპერაცია. ვინმე მიცოდა ზუსტად რა ეძებდა. ჩვენ ვიპოვეთ საქაღალდე, სადაც იყო 30 გვერდი და ამოგლეჯილი იყო მხოლოდ 2. სწორედ ის 2, სადაც იყო ხელმოწერები იმ ადამიანების, რომლებიც ამტკიცებდნენ ფულის გადარიცხვას. დანარჩენი 28 გვერდი იყო ზოგადი ინფორმაცია, რომელსაც არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა. მაგრამ ის 2 გვერდი, ის 2 ხელმოწერა, ის იყო მტკიცებულება. და ახლა ის აღარ არსებობს, ის ჩერდება, ხელები კვლავ კანკალებს, თითქოს ეს მოხდა გუშინ და არა 25 წლის წინ. მე ვიცოდი იმ მომენტში, რომ ჩვენ ვებრძოდით არა უბრალოდ კორუფციას. ჩვენ ვებრძოდით სისტემას, რომელსაც ჰქონდა რესურსები, ჰქონდა ძალა, ჰქონდა ადამიანები ყველა დონეზე, რომლებიც იცავდნენ მას. და ეს სისტემა იყო ბევრად უფრო ძლიერი, ვიდრე ჩვენ. არქივებში დაკარგული გვერდები იყო მხოლოდ ერთი ნაწილი უფრო დიდი სურათისა. იმავე პერიოდში 1999 წლის ივნისიდან სექტემბრამდე გაქრა ასევე ფინანსური დოკუმენტები 3 სხვადასხვა ბანკიდან. დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა ანგარიშების არსებობას, რომლებზეც გადარიცხული იყო ჰუმანიტარული დახმარების ფული. ბანკის თანამშრომლები ამბობდნენ, რომ ეს იყო ტექნიკური შეცდომა, რომ ძველი არქივების შემთხვევით წაიშალა კომპიუტერული სისტემის განახლებისას. მაგრამ როდესაც კონტროლის პალატამ მოითხოვა ქაღალდის ასლები, რომლებიც ყოველთვის ინახებოდა ფიზიკურ სეიფებში, აღმოჩნდა, რომ ეს სეიფები გაქურდეს ზუსტად იმავე პერიოდში. 3 ბანკის 3 განსხვავებული შემთხვევა, 3 განსხვავებული ახსნა, მაგრამ ერთი შედეგი, მტკიცებულებები გაქრა. და როდესაც ჟურნალისტები ცდილობდნენ გამოეძიებინათ ეს შემთხვევები, ისინი აღმოაჩენდნენ, რომ ყველა 3 ბანკის დირექტორი იყო დაკავშირებული ერთმანეთთან. ისინი იყვნენ ნათესავები, ბიზნეს პარტნიორები, ან პოლიტიკური მოკავშირეები იმ ადამიანების, რომლებიც იყვნენ აფხაზეთის მთავრობაში. ეს არ იყო შემთხვევა. ეს იყო კოორდინირებული ოპერაცია, რომელიც მიზნად ისახავდა ყველა ფიზიკური მტკიცებულების განადგურებას, რომელიც შეეძლო დაეკავშირებინა მოპარული ფული კონკრეტულ ადამიანებთან. და ეს ოპერაცია იყო წარმატებული. დღეს 25 წლის შემდეგ არ არსებობს არც ერთი დოკუმენტი, რომელიც პირდაპირ ადასტურებდა, რომ თამაზ ნადარეიშვილმა ან მისმა უშუალო გარემოცვა მიიღო ფული ჰუმანიტარული დახმარებიდან. არსებობს მხოლოდ ირიბი მტკიცებულებები, ვილები დიღომში, ბანკის ანგარიშები, რომლებიც დაიხურა, მოწმეები, რომლებიც ეშინიათ საუბრის და ცარიელი ადგილები არქივებში. მაგრამ იყო ერთი ადამიანი, რომელმაც ნახა ყველაფერი და რომელიც ცხოვრობდა ამ ყველაფრის შიგნით. ეს იყო ნადარეიშვილის პირადი ექიმი, კაცი, რომელსაც ჰქონდა წვდომა არა მხოლოდ მის სხეულზე, არამედ მის ცხოვრებაზე, მის სახლზე, მის საიდუმლოებებზე.
ექიმი, რომელიც ხედავდა, როგორ იცვლებოდა ნადარეიშვილი წლების განმავლობაში, როგორ ბერდებოდა ის არა მხოლოდ ბუნებრივად, არამედ როგორ ანადგურებდა მას ძალაუფლება, როგორ ანადგურებდა მას საიდუმლოებების წონა, როგორ ანადგურებდა მას შიში იმისა, რომ ყველაფერი გამჟღავნდებოდა. ეს ექიმი, რომელიც დღეს ცხოვრობს სხვა ქვეყანაში და რომელმაც პირობა დადო, რომ მისი სახელი არ გამჟღავნდეს, თანახმა გახდა ის საუბროს პირველად 25 წლის განმავლობაში. პირველად ვნახე ნადარეიშვილი 1986 წელს, იწყებს ის. ის იყო 52 წლის ძლიერი, ენერგიული, სავსე გეგმებით და ამბიციებით. მაგრამ უკვე მაშინ პირველ შეხვედრაზე მე შევამჩნიე რაღაც, რაც არ იყო ნორმალური. მისი წნევა იყო მაღალი, ძალიან მაღალი. მისი პულსი იყო არარეგულარული. ის ძილს არ იძენდა, ამბობდა, რომ ღამით ხშირად იღვიძებდა ოფლში, გულმკერდში ტკივილით. მე ვურჩიე, რომ დაესვენა, რომ შეეწყვიტა სტრესი, რომ წასულიყო შვებულებაში. ის გაიცინა და მითხრა, დოქტორ, მე არ შემიძლია დასვენება. მე მაქვს 250,000 ადამიანი, რომლებიც დამოკიდებულნი არიან ჩემზე. მე არ ვუთხარი მას, რაც მე ვფიქრობდი, რომ ეს 250,000 ადამიანი არ იყვნენ დამოკიდებულნი მასზე, არამედ ის იყო დამოკიდებული მათზე. ისინი იყვნენ მისი პოლიტიკური რესურსი, მისი ბიზნესი, მისი ძალაუფლების წყარო. ექიმი აგრძელებს, ხმა ნელ-ნელა ხდება უფრო დაბალი, თითქოს ის ეშინია. ვინმე მოისმენს, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან ათასობით კილომეტრის მოშორებით იმ ადგილიდან, სადაც ეს ყველაფერი მოხდა. წლების განმავლობაში მე ვხედავდი, როგორ იცვლებოდა ის. 1999 წლისთვის ის უკვე გამოიყურებოდა როგორც ადამიანი, რომელიც დაბერდა 15 წლით. მისი თმა გაშავდა, მაგრამ არა ბუნებრივად, არამედ სტრესისგან. მისი კანი გახდა ნაცრისფერი. მისი ხელები კანკალებდა, როდესაც ის ფიქრობდა, რომ არავინ ხედავდა. ის იწყებდა მედიკამენტების მიღებას, რომლებიც ეხმარებოდა მას ძილში, მაგრამ ეს მედიკამენტები აღარ მუშაობდა. ის იწყებდა სმას, არა ბევრს, მაგრამ რეგულარულად, ყოველ საღამოს, რათა დაწყნარებულიყო. და ის იწყებდა საუბარს ძილში. მისი მეუღლე მითხრა, რომ ის ღამით ყვიროდა, ამბობდა სახელებს, ამბობდა ციფრებს, ამბობდა არა, ეს არ არის ჩემი ბრალი. მე ვუწერდი მას ძლიერ დამამშვიდებლებს, მაგრამ ვიცოდი, რომ პრობლემა არ იყო მის სხეულში. პრობლემა იყო მის გონებაში, მის სინდისში, თუ ის ჯერ კიდევ ჰქონდა. ექიმი ჩერდება, იღებს წყალს, ხელები კანკალებს, როდესაც ის ჩიქას უჭირავს. 2000 წლისთვის ის უკვე იყო ნანგრევი. ის გამოიყურებოდა როგორც 7000 წლის კაცი, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო მხოლოდ 48 წლის. მისი გული იყო ისე დაზიანებული, რომ მე ვუთხარი მას, რომ თუ ის არ შეწყვეტდა სტრესს, ის მოკვდებოდა ინფარქტით. ის კვლავ გაიცინა, მაგრამ ამჯერად ეს იყო სხვა ღიმილი. ეს იყო ღიმილი ადამიანისა, რომელმაც იცის, რომ ის უკვე მოკვდა, მაგრამ მისი სხეული ჯერ არ იცის ეს. 2002 წლის ნოემბერში ექიმმა ნახა რაღაც, რაც მას არასდროს დაავიწყდება. ნადარეიშვილი მოვიდა მის კაბინეტში, არა დაგეგმილ ვიზიტზე, არამედ უეცრად, გუშინ ღამით. ის იყო ფერმკრთალი, ოფლიანი, მისი ხელები კანკალებდა ისე ძლიერად, რომ მან ვერ შეძლო კარის გაღება. მე მჭირდება რაღაც, თქვა მან. მე მჭირდება რაღაც, რომ დამაძინავს. მე არ მიძინავს 5 დღეა. ყოველ ჯერზე, როდესაც ხუჭავ თვალებს, მე ვხედავ მათ. ვხედავ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ცხოვრობენ ივერიაში, აჭარაში, აფხაზეთში. ვხედავ ბავშვებს, რომლებიც კინავენ. ვხედავ დედებს, რომლებიც ტირიან. და ისინი მეკითხებიან, სად არის ჩვენი ფული? სად არის ჩვენი დახმარება? და მე არ ვიცი, რა ვუპასუხო მათ. ექიმმა მისცა მას ინექცია, ძლიერი დამამშვიდებელი, რომელიც დააძინებდა მას 12 საათის განმავლობაში. მაგრამ სანამ ნადარეიშვილი ჩაეძინებოდა, მან თქვა რაღაც, რაც ექიმმა ჩაიწერა. ისინი არ იციან ჭეშმარიტება, თქვა ნადარეიშვილმა, ხმა უკვე იყო ბუნდოვანი ინექციისგან. ისინი ფიქრობენ, რომ მე მოვიპარე ყველაფერი. მაგრამ მე ვიყავი მხოლოდ ერთი. იყვნენ სხვები, ბევრად უფრო დიდები, ბევრად უფრო ძლიერები. მე ვიყავი მხოლოდ სახე. მაგრამ ხელები, რომლებიც იღებდნენ ფულს, ისინი იყვნენ სხვები. და ახლა, როდესაც ყველაფერი იშლება, ისინი მინდათ, რომ მე ვიყო ის, ვინც წაიღებს ყველა ბრალს. მაგრამ მე არ წავიღებ. თუ მე დავცემ, მე წავიყვან ისინი ჩემთან ერთად. ექიმმა ჰკითხა, ვინ არიან ისინი, მაგრამ ნადარეიშვილი უკვე ეძინა. ეს იყო ბოლო ჯერზე, როდესაც ექიმმა ნახა ნადარეიშვილი ცოცხალი. 2 წლის შემდეგ, 2004 წლის აგვისტოში, მან მიიღო ზარი გუშინ ღამით. ნადარეიშვილი გარდაიცვალა. ოფიციალური ვერსია იყო გულის შეტევა.
მაგრამ ექიმი იცოდა რაღაცს, რაც არავის უთქვამს 25 წლის განმავლობაში. მე ვიცოდი მისი სამედიცინო ისტორია, ამბობს ის. მე ვიცოდი, რომ მას ჰქონდა გულის პრობლემები, მაგრამ ასევე ვიცოდი, რომ ის იღებდა მედიკამენტებს, რომლებიც აკონტროლებდა ამ პრობლემებს. მე ვიცოდი, რომ ის იყო სუსტი, მაგრამ არა იმდენად სუსტი, რომ მოკვდარიყო უეცრად. და მე ვიცოდი რაღაც სხვა. 2 კვირით ადრე, ვიდრე ის გარდაიცვალა, მან დამირეკა და მითხრა, რომ ის გრძნობდა, რომ მას თვალყურს ადევნებდნენ. ის ამბობდა, რომ ის ხედავდა ერთსა და იმავე მანქანას მისი სახლის წინ, ხედავდა ერთსა და იმავე ადამიანებს ქუჩაში. ის ამბობდა, რომ ის ეშინოდა. მე ვფიქრობდი, რომ ეს იყო პარანოია, სტრესის შედეგი. მაგრამ ახლა 25 წლის შემდეგ მე აღარ ვარ დარწმუნებული. მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა ის მართალი იყო. მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა ვინმე სურდა, რომ ის ჩუმად ყოფილიყო. და ყველაზე ეფექტური გზა ადამიანის ჩუმად ყოფნისთვის არის მისი სიკვდილი. ექიმი ჩერდება, უყურებს ხელებს, რომლებიც კვლავ კანკალებს. მე არ მაქვს მტკიცებულება. მე არ ვიცი, მოკლეს თუ არა ის. მაგრამ მე ვიცი ერთი რამ, მისი სიკვდილი იყო ძალიან მოსახერხებელი ძალიან ბევრი ადამიანისთვის. და ეს არის საკმარისი, რომ ვიფიქრო, ნადარეიშვილის სიკვდილის შემდეგ გამოძიება, რომელიც დაიწყო ვარდების რევოლუციის შემდეგ, ნელ-ნელა ჩაქრა. დოკუმენტები, რომლებიც უნდა ყოფილიყო მტკიცებულება, აღარ არსებობდა. მოწმეები, რომლებიც უნდა ყოფილიყვნენ ჩვენება, ან უარს ამბობდნენ საუბარზე, ან ქრებოდნენ. და მთავარი ეჭვმიტანილი ადამიანი, რომელსაც შეეძლო პასუხის გაცემა ყველა კითხვაზე, იყო მკვდარი. მაგრამ იყო ერთი კითხვა, რომელიც რჩებოდა, თუ ნადარეიშვილი იყო მხოლოდ სახე, როგორც მან თქვა თავის ბოლო ვიზიტზე ექიმთან, მაშინ ვინ იყვნენ ხელები? ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც რეალურად იღებდნენ ფულს, რომლებიც რეალურად აკონტროლებდნენ სისტემას, რომლებიც რეალურად იყვნენ ბენეფიციარები ამ მთელი სქემისა? და რატომ 25 წლის შემდეგ არავინ არ პასუხობს ამ კითხვაზე? პასუხი მდებარეობს არა იმაში, რაც გამჟღავნდა, არამედ იმაში, რაც დარჩა დამალული. პასუხი მდებარეობს იმ ცარიელ გვერდებში, არქივებში, იმ დახურულ ბანკის ანგარიშებში, იმ მოწმეებში, რომლებიც ჩუმობენ. მაგრამ პასუხი მდებარეობს ასევე იმაში, რაც არის ხილული, რაც არის საჯარო, რაც არის დოკუმენტირებული. პასუხი მდებარეობს იმაში, ვინ გამდიდრდა ნადარეიშვილის სიკვდილის შემდეგ. ვინ მიიღო ძალაუფლება, ვინ მიიღო ქონება, ვინ მიიღო კონტროლი იმ რესურსებზე, რომლებიც ადრე იყო ნადარეიშვილის ხელში. და როდესაც თქვენ მიჰყვებით ამ კვალს, როდესაც თქვენ აანალიზებთ, ვინ რა მიიღო და როდის თქვენ ხედავთ ნიმუშს. ნიმუშს, რომელიც ავლენს, რომ ნადარეიშვილის სიკვდილი არ იყო დასასრული ისტორიისა. ეს იყო მხოლოდ ერთი თავის დახურვა და ახლის გახსნა. ეს იყო გადასვლა ძველი გვარდიიდან ახალზე, მაგრამ სისტემა, თავად სისტემა, რომელიც აქცევდა დევნილთა ტრაგედიას ბიზნესად, ის გააგრძელა მუშაობა. 2002-2005 წლის მარტში ერთმა ყოფილმა ჩინოვნიკმა აფხაზეთის მთავრობიდან, რომელიც გადადგა ნადარეიშვილის სიკვდილის შემდეგ, თანახმა გახდა ისაუბროს ანონიმურად. ის ახსნის, როგორ მუშაობდა სისტემა რეალურად, არა თეორიულად, არამედ პრაქტიკაში, ყოველდღიურად. იყო შიდა წრე, ამბობს ის. დაახლოებით 12 ადამიანი, რომლებიც იცოდნენ ყველაფერი. ნადარეიშვილი იყო ერთ-ერთი მათგანი, მაგრამ არა ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარი იყო ადამიანი, რომელიც არასდროს გამოჩნდა საჯაროდ, რომელიც არასდროს მისცა ინტერვიუ, რომელიც არასდროს დადიოდა ოფისში. ეს იყო ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კავშირები ყველგან, ბანკებში, მთავრობაში, საერთაშორისო ორგანიზაციებში. ეს იყო ადამიანი, რომელიც აკონტროლებდა ფულის ნაკადებს, რომელიც გადაწყვეტდა, ვინ რას მიიღებდა და როდის. და ეს იყო ადამიანი, რომელიც გადარჩა ყველა სკანდალს, ყველა გამოძიებას, ყველა რევოლუციას. რადგან ის იყო უხილავი, ჩინოვნიკი უარს ამბობს სახელის დასახელებაზე, ამბობს, რომ ის ეშინია თავისი და თავისი ოჯახის უსაფრთხოებისთვის. მაგრამ ის აძლევს მინიშნებებს, დეტალებს, რომლებიც საშუალებას იძლევა იდენტიფიცირება. ეს ადამიანი დღეს ცხოვრობს თბილისში, ამბობს ის. ის არის წარმატებული ბიზნესმენი, ის არის პატივცემული, ის არის მდიდარი. მას აქვს კომპანიები, მას აქვს უძრავი ქონება, მას აქვს პოლიტიკური კავშირები. და არავინ არ კითხულობს, საიდან მოვიდა ეს ყველაფერი. არავინ არ კითხულობს, როგორ შეძლო ადამიანმა, რომელსაც 99 წელს არაფერი ჰქონდა, 2000 წლისთვის ჰქონოდა მილიონები. არავინ არ კითხულობს, რადგან ყველას ეშინია პასუხის, ეს უხილავი ადამიანი, ეს ფანტომი, რომელიც აკონტროლებდა სისტემას ნადარეიშვილის უკან, არის გასაღები მთელი ისტორიისთვის. რადგან თუ ნადარეიშვილი იყო სახე, მაშინ ეს ადამიანი იყო ტვინი.
თუ ნადარეიშვილი იყო ის, ვინც საუბრობდა საჯაროდ, მაშინ ეს ადამიანი იყო ის, ვინც იღებდა გადაწყვეტილებებს კულისებში. თუ ნადარეიშვილი იყო ის, ვინც აიღო ბრალი, მაშინ ეს ადამიანი იყო ის, ვინც აიღო ფული. და ყველაზე მთავარი, თუ ნადარეიშვილი მოკვდა, ეს ადამიანი გადარჩა. გადარჩა და გამდიდრდა. გამდიდრდა იმ ფულით, რომელიც უნდა გადასულიყო 250,000 დევნილისთვის. გამდიდრდა იმ ტრაგედიით, რომელიც განადგურა ათასობით ოჯახს. გამდიდრდა იმ სისტემით, რომელიც აქცევდა ადამიანურ ტანჯვას პირად სარგებლად. დღეს 25 წლის შემდეგ ეს ადამიანი კვლავ ცხოვრობს თბილისში. მისი სახელი არის ცნობილი ბიზნეს წრეებში. მისი კომპანიები არიან წარმატებული. მისი ქონება არის ძვირადღირებული. მისი პოლიტიკური კავშირები არიან ძლიერი. და არავინ არ კითხულობს კითხვებს. არავინ არ ეძებს პასუხებს. არავინ არ ითხოვს სამართლიანობას. რადგან სისტემა, რომელიც იცავდა მას 99 წელს, კვლავ იცავს მას დღეს. სისტემა, რომელიც ანადგურებდა დოკუმენტებს, კვლავ ანადგურებს მათ. სისტემა, რომელიც აშინებდა მოწმეებს, კვლავ აშინებს მათ. სისტემა, რომელიც უზრუნველყოფდა, რომ ჭეშმარიტება არასდროს გამჟღავნდებოდა, კვლავ უზრუნველყოფს ამას. და ამიტომ 25 წლის შემდეგ ჩვენ კვლავ ვკითხულობთ იმავე კითხვებს: სად იყო ფული? ვინ მოიპარა ის? ვინ გამდიდრდა დევნილთა ტრაგედიით? და ყველაზე მთავარი, პასუხს გასცემს თუ არა ვინმე ოდესმე? პასუხი არის: არა, თუ ჩვენ არ მოვითხოვთ მას. არა, თუ ჩვენ არ გავაგრძელებთ კითხვას. არა, თუ ჩვენ დავივიწყებთ იმ 250,000 ადამიანს, რომლებიც დაკარგეს ყველაფერი და რომელთაც მოპარეს ის მცირეც კი, რაც მათ უნდა ჰქონოდათ. არა, თუ ჩვენ დავივიწყებთ იმ ბავშვებს, რომლებიც გარდაიცვალნენ სიცივისა და შიმშილისგან, მაშინ როცა მათთვის განკუთვნილი ფული იხარჯებოდა ვილების მშენებლობაზე დიღომში. არა, თუ ჩვენ დავივიწყებთ იმ დედებს, რომლებიც იდგნენ რიგებში საათობით, რათა მიეღოთ 14 ლარი, მაშინ როცა მილიონები ქრებოდა უკვალოდ. არა, თუ ჩვენ დავივიწყებთ, რომ სამართლიანობა არ არის მხოლოდ სიტყვა, არამედ მოქმედება. მოქმედება, რომელიც მოითხოვს პასუხისმგებლობას. მოქმედება, რომელიც მოითხოვს ჭეშმარიტებას. მოქმედება, რომელიც მოითხოვს, რომ ის ადამიანები, რომლებმაც გამდიდრდნენ სხვისი ტრაგედიით, საბოლოოდ გასცენ პასუხი. მაგრამ ეს მოქმედება დაიწყება მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ შევწყვეტთ დუმილს. როდესაც ჩვენ შევწყვეტთ შიშს. როდესაც ჩვენ შევწყვეტთ დავიწყებას. და როდესაც ჩვენ დავიწყებთ კითხვას, ვინ არის ის უხილავი ადამიანი, რომელიც კვლავ ცხოვრობს თბილისში, კვლავ სარგებლობს მოპარული ფულით, კვლავ არის თავისუფალი, მაშინ როცა 250,000 დევნილი კვლავ ელოდება სამართლიანობას. 2013 წლის ოქტომბერში ვარდების რევოლუციამდე ზუსტად 4 კვირით ადრე, ერთმა უცნობმა ადამიანმა დატოვა კონვერტი საქართველოს ერთ-ერთი დამოუკიდებელი გაზეთის რედაქციაში. კონვერტში იყო 30 გვერდი დოკუმენტები, ბანკის ანგარიშების ასლები, ფულის გადარიცხვის ბრძანებები, ხელმოწერები, რომლებიც აკავშირებდა კონკრეტულ თანხებს კონკრეტულ ადამიანებთან. დოკუმენტები, რომლებიც თეორიულად უნდა ყოფილიყო განადგურებული წლების წინ, როდესაც სისტემა ასუფთავებდა კვალებს. მაგრამ ვინმემ შეინახა ასლები. ვინმემ დაელოდა სწორ მომენტს. ვინმემ გადაწყვიტა, რომ დადგა დრო, როდესაც ჭეშმარიტება უნდა გამჟღავნდეს. რედაქტორმა, რომელმაც გახსნა კონვერტი, დაიწყო კითხვა და გაიგო, რომ მის ხელში იყო ბომბი. ბომბი, რომელსაც შეეძლო აეფეთქებინა მთელი სისტემა, დაეცვა მთელი ელიტა, გამოეძიებინა ყველაფერი, რაც მოხდა ბოლო 10 წლის განმავლობაში. მან დაურეკა თავის ადვოკატს, დაურეკა თავის უსაფრთხოების კონსულტანტს, დაურეკა თავის ყველაზე ნდობილ ჟურნალისტს. და ისინი დაიწყეს მუშაობა იმ ცოდნით, რომ მათ ჰქონდათ მხოლოდ რამდენიმე დღე, სანამ ვინმე გაიგებდა, რომ დოკუმენტები გაჟონა. რამდენიმე დღე, სანამ სისტემა დაიწყებდა რეაგირებას. რამდენიმე დღე, რომ შეეცადონ გამოექვეყნებინათ ის, რაც 25 წლის განმავლობაში იყო დამალული. მაგრამ სტატია არასდროს გამოქვეყნდა. მესამე ღამეს, როდესაც რედაქტორი მუშაობდა საბოლოო ვერსიაზე, მისი ოფისი გაქურდეს. არა ჩვეულებრივი ქურდობა, არაფერი არ აკლდა, გარდა ერთი რამისა, კომპიუტერის მყარი დისკის, სადაც ინახებოდა სტატია და დოკუმენტების სკანირებული ასლები. ორიგინალი დოკუმენტები, რომლებიც ინახებოდა სეიფში გაქრა. სეიფი არ იყო გატეხილი, ის იყო გახსნილი სწორი კოდით, რაც ნიშნავდა, რომ ვინმე მიცოდა ზუსტად სად ეძება და როგორ მოეპოვებინა. რედაქტორმა გაიგო იმ მომენტში, რომ სისტემა იყო ბევრად უფრო ძლიერი, ვიდრე ის ფიქრობდა.
რომ სისტემას ჰქონდა თვალები და ყურები ყველგან, რომ სისტემა იცოდა ყველაფერი, სანამ ის მოხდებოდა. და რომ სისტემა იყო მზად, რომ წასულიყო ნებისმიერ სიგრძეზე, რათა დაეცვა საკუთარი თავი. ის დატოვა გაზეთი 2 კვირის შემდეგ. დატოვა საქართველო 1 თვის შემდეგ. დღეს ის ცხოვრობს ევროპაში და ამბობს, რომ არასდროს დაბრუნდება, რადგან იცის, რომ ის, რაც მან ნახა იმ დოკუმენტებში, იყო საკმარისი, რომ მოეკლათ. მე ვნახე სახელები, ამბობს ის. ვნახე ციფრები. ვნახე კავშირები. და მე მივხვდი, რომ ეს არ იყო მხოლოდ ნადარეიშვილის ისტორია. ეს იყო ისტორია მთელი სისტემისა, რომელიც მოიცავდა ადამიანებს ყველა დონეზე, მინისტრებს, ბანკირებს, ბიზნესმენებს, პოლიტიკოსებს. ადამიანებს, რომლებიც დღეს კვლავ არიან ძალაუფლებაში, კვლავ არიან გავლენიანები, კვლავ არიან ხელშეუხებლები. და მე მივხვდი, რომ თუ მე გამოვაქვეყნებდი ამას, მე არ ვიქნებოდი გმირი. მე ვიქნებოდი მკვდარი. ის დოკუმენტები, რომლებიც გაქრა იმ ღამეს, შეიცავდა პასუხებს ყველა კითხვაზე, რომელიც დარჩა უპასუხოდ 25 წლის განმავლობაში. ისინი შეიცავდა სახელებს იმ უხილავი ადამიანების, რომლებიც აკონტროლებდნენ სისტემას ნადარეიშვილის უკან. ისინი შეიცავდა ბანკის ანგარიშების ნომრებს, სადაც გადარიცხული იყო მილიონები. ისინი შეიცავდა ზუსტ თარიღებს, როდესაც ჰუმანიტარული დახმარება გადაიქცა პირად სარგებლად. ისინი შეიცავდა ხელმოწერებს იმ ადამიანების, რომლებიც ამტკიცებდნენ ყალბ დოკუმენტებს, რომლებიც აწერდნენ ხელს მკვდარი სულების სიებზე, რომლებიც ყიდულობდნენ და ყიდიდნენ ჰუმანიტარულ ფქვილს და სათვავს. ისინი შეიცავდა ჭეშმარიტებას. მაგრამ ჭეშმარიტება გაქრა იმ ღამეს, როგორც ის ქრებოდა 10 წლის განმავლობაში, ყოველ ჯერზე, როდესაც ვინმე ცდილობდა მის გამჟღავნებას. და დღეს 25 წლის შემდეგ, ჩვენ კვლავ არ ვიცით ზუსტად, ვინ იყვნენ ის ადამიანები. ჩვენ ვიცით მხოლოდ, რომ ისინი არსებობდნენ. ვიცით მხოლოდ, რომ ისინი გამდიდრდნენ. ვიცით მხოლოდ, რომ ისინი გადარჩნენ. და ვიცით, რომ ისინი კვლავ არიან აქ, თბილისში, საქართველოში, ცხოვრობენ თავიანთ თვილებში, სარგებლობენ თავიანთი ქონებით, რომელიც აშენებული იყო დევნილთა ტრაგედიაზე. 2004 წლის მარტში, 2 თვით ადრე, ვიდრე ნადარეიშვილი გარდაიცვალებოდა, მოხდა რაღაც, რაც დღემდე რჩება ახსნა განმარტების გარეშე. დიღომში, ერთ-ერთ იმ ვილაში, რომელიც ეკუთვნოდა აფხაზეთის მთავრობის მაღალ ჩინოსანს, მოხდა ხანძარი. ხანძარი, რომელიც დაიწყო გუშინ ღამით, როდესაც სახლში არავინ იყო და რომელიც განადგურდა სანამ ხანძარსაწინააღმდეგო სამსახური მოვიდოდა. ოფიციალური ვერსიით, ეს იყო ელექტროგაუმართავობა. მაგრამ ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებმაც ნახეს ხანძარი, ამბობენ სხვა ისტორიას. ისინი ამბობენ, რომ ხანძარი დაიწყო არა ერთ ადგილას, არამედ ერთდროულად 3 სხვადასხვა ადგილას სახლში. ისინი ამბობენ, რომ სანამ ხანძარსაწინააღმდეგო სამსახური მოვიდოდა, ისინი ნახეს 2 ადამიანი, რომლებიც გამოვიდნენ სახლიდან, ჩაჯდნენ მანქანაში და წავიდნენ. ისინი ამბობენ, რომ ეს ადამიანები ატარებდნენ ჩანთებს, დიდ მძიმე ჩანთებს, თითქოს ისინი ატარებდნენ რაღაც ძვირფასს. და ისინი ამბობენ, რომ ხანძარი განადგურდა სწორედ იმ ოთახში, სადაც, როგორც ყველა მიცოდა, მფლობელი ინახავდა თავის დოკუმენტებს, თავის საქაღალდეებს, თავის პირად არქივს. ხანძარმა დატოვა მხოლოდ ფერფლი. ფერფლი, რომელშიც შეუძლებელი იყო რაიმეს იდენტიფიცირება. ფერფლი, რომელმაც წაშალა კიდევ ერთი კვალი, კიდევ ერთი მტკიცებულება, კიდევ ერთი შანსი, რომ ჭეშმარიტება გამჟღავნდებოდა. მაგრამ რატომ? რატომ 2004 წლის მარტში, სწორედ იმ მომენტში, როდესაც ახალი ხელისუფლება იწყებდა გამოძიებებს, როდესაც კონტროლის პალატა ამზადებდა ახალ ანგარიშებს, როდესაც ჟურნალისტები ცდილობდნენ ახალი ფაქტების მოძიებას? პასუხი მდებარეობს იმაში, თუ რა ინახებოდა იმ დოკუმენტებში, რომლებიც დაიცვა. ერთმა ყოფილმა მშენებელმა, რომელიც მუშაობდა იმ ვილაზე, ახსოვს დეტალი, რომელიც შესაძლო ახსნის ამ საიდუმლოს. მფლობელმა მითხოვა, რომ მიაშენებინა სპეციალური ოთახი სარდაფში, ამბობს ის. ოთახი, რომელსაც არ ჰქონდა ფანჯრები, რომელსაც ჰქონდა ძლიერი კარი, რომელსაც ჰქონდა სპეციალური სისტემა ტემპერატურისა და ტენიანობის კონტროლისთვის. მე ვკითხე, რისთვის იყო ეს ოთახი. მან მითხრა, რომ ეს იყო არქივი, სადაც ის ინახავდა მნიშვნელოვან დოკუმენტებს. მე ვიფიქრე, რომ ეს იყო უბრალოდ პირადი არქივი, ოჯახური ფოტოები, ძველი წერილები. მაგრამ ახლა, როდესაც ვფიქრობ იმაზე, თუ რამდენი ფული დაიხარჯა იმ ოთახის ასაშენებლად, რამდენი ყურადღება მიექცა დეტალებს, მე ვფიქრობ, რომ იქ ინახებოდა რაღაც ბევრად უფრო მნიშვნელოვანი. რაღაც, რაც ღირდა იმდენი ფულის დახარჯვას დასაცავად. რაღაც, რაც იყო საკმარისად საშიშრო, რომ საბოლოოდ განადგურებულიყო, და თუ ეს მართალია, თუ იმ ოთახში რეალურად ინახებოდა დოკუმენტები, რომლებიც შეიცავდა ჭეშმარიტებას მთელი სისტემის შესახებ, მაშინ ხანძარი არ იყო შემთხვევა.
ეს იყო ოპერაცია. ოპერაცია, რომელიც მიზნად ისახავდა ბოლო კვალების წაშლას, ბოლო მტკიცებულებების განადგურებას, ბოლო შანსის აღმოფხვრას, რომ ვინმე ოდესმე გაიგებდა სრულ ჭეშმარიტებას. და ეს ოპერაცია იყო წარმატებული. 2 თვის შემდეგ ნადარეიშვილი გარდაიცვალა. 6 თვის შემდეგ გამოძიება ჩაქრა. 1 წლის შემდეგ მედია შეწყვიტა ამ თემაზე საუბარი. 2 წლის შემდეგ ადამიანები დაიწყეს დავიწყება. 5 წლის შემდეგ ახალი თაობა, რომელიც არ იცოდა ამ ისტორიის შესახებ, დაიწყო ზრდა. 10 წლის შემდეგ დიღომის ვილები გახდა უბრალოდ ძვირადღირებული უძრავი ქონება, რომელსაც აღარავინ აკავშირებდა დევნილთა ტრაგედიასთან. 25 წლის შემდეგ ისტორია თითქმის დავიწყებული იყო. თითქმის. რადგან კვლავ არიან ადამიანები, რომლებიც ახსოვთ. კვლავ არიან დევნილები, რომლებიც ცხოვრობენ სოციალურ საცხოვრებლებში და რომლებიც კითხულობენ, სად არის ჩვენი ფული. კვლავ არიან ოჯახები, რომლებმაც დაკარგეს შვილების სიცივისა და შიმშილისგან და რომლებიც კითხულობენ, ვინ არის პასუხისმგებელი. კვლავ არიან ადამიანები, რომლებიც არ დაივიწყებენ და რომლებიც არ შეწყვეტენ კითხვას, სანამ არ მიიღებენ პასუხს. მაგრამ პასუხი მოითხოვს არა მხოლოდ კითხვას. პასუხი მოითხოვს მოქმედებას. მოითხოვს, რომ ახალი თაობა, რომელიც არ იცის ამ ისტორიის შესახებ, გაიგოს რა მოხდა. მოითხოვს, რომ მედია, რომელმაც შეწყვიტა ამ თემაზე საუბარი, კვლავ დაიწყოს გამოძიება. მოითხოვს, რომ სახელმწიფო, რომელმაც დახურა გამოძიებები, კვლავ გახსნას მათ. მოითხოვს, რომ საზოგადოება, რომელმაც დაივიწყა, კვლავ გაიხსენოს. და მოითხოვს, რომ ის ადამიანები, რომლებმაც გამდიდრდნენ დევნილთა ტრაგედიით, საბოლოოდ გასცენ პასუხი. არა მხოლოდ მორალური პასუხი, არამედ იურიდიული პასუხი. არა მხოლოდ საჯარო დაგმობა, არამედ სამართლებრივი პასუხისმგებლობა. არა მხოლოდ ისტორიული განსჯა, არამედ რეალური სამართლიანობა. რადგან სამართლიანობას არ აქვს ვადა. სამართლიანობა არ ძველდება. სამართლიანობა არ ივიწყება. და სამართლიანობა არ შეწყვეტს მოთხოვნას, სანამ არ აღსრულდება. დღეს 25 წლის შემდეგ ჩვენ ვიცით ბევრი, მაგრამ არა ყველაფერი. ვიცით, რომ 250,000 დევნილი ცხოვრობდა უკიდურეს სიღატაკეში, მაშინ როცა მათთვის განკუთვნილი ჰუმანიტარული დახმარება ქრებოდა უკვალოდ. ვიცით, რომ აფხაზეთის მთავრობის ბიუჯეტში დაიკარგა არანაკლებ 20 მილიონი ლარი. ვიცით, რომ დიღომში აშენდა ვილები, რომელთა ღირებულება აღემატებოდა ასეულობით $1000, მაშინ როცა მათი მფლობელების ოფიციალური ხელფასი არ აღემატებოდა $50 თვეში. ვიცით, რომ არსებობდა სისტემა, რომელიც აქცევდა დევნილთა ტრაგედიას ბიზნესად. ვიცით, რომ ეს სისტემა იყო დაცული უმაღლეს დონეზე. ვიცით, რომ დოკუმენტები განადგურდა, მოწმეები დაშინდნენ, გამოძიებები ჩაქრა. ვიცით ყველაფერი ეს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ერთი ყველაზე მთავარი რამ, ვინ იყვნენ ის კონკრეტული ადამიანები, რომლებმაც აიღეს ფული. ვინ იყვნენ ის კონკრეტული ადამიანები, რომლებმაც აწერეს ხელი ყალბ დოკუმენტებზე? ვინ იყვნენ ის კონკრეტული ადამიანები, რომლებმაც განადგურეს მტკიცებულებები? ვინ იყვნენ ის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც დღეს კვლავ ცხოვრობენ თბილისში, კვლავ სარგებლობენ მოპარული ფულით, კვლავ არიან თავისუფალნი? 2002-2004 წლის აგვისტოში, როდესაც თამაზ ნადარეიშვილი გარდაიცვალა, მისი ოჯახი დატოვა საქართველო. მისი ქვრივი და შვილები გადავიდნენ რუსეთში, შემდეგ ევროპაში, სადაც ისინი ცხოვრობენ დღემდე. ისინი არასდროს დაბრუნდნენ. ისინი არასდროს მისცეს ინტერვიუ. ისინი არასდროს ისაუბრეს იმაზე, რაც იცოდნენ. და შესაძლოა ისინი იცოდნენ ბევრი, რადგან ოჯახი ყოველთვის იცის იმაზე მეც, ვიდრე საჯაროდ ნაჩვენებია. მაგრამ ისინი აირჩიეს დუმილი. აირჩიეს დავიწყება. აირჩიეს ახალი ცხოვრება, სადაც წარსული არ მოსდევს მათ. და ამ არჩევანით ისინი წაიღეს თავიანთთან ერთად კიდევ ერთი ნაწილი ჭეშმარიტებისა, რომელიც არასდროს გამჟღავნდება. იმ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ ნადარეიშვილის გარემოცვაში, რომლებიც მუშაობდნენ აფხაზეთის მთავრობაში, რომლებიც იცოდნენ, როგორ მუშაობდა სისტემა, ჰქონდათ სხვადასხვა ბედი. ზოგიერთი მათგანი გააგრძელა კარიერა ახალ ხელისუფლებაში, შეცვალა პოლიტიკური ლოიალობა და დარჩა ძალაუფლებაში. ზოგიერთი დატოვა პოლიტიკა და გადავიდა ბიზნესში, სადაც გამოიყენა კავშირები და რესურსები, რომლებიც შეიძინა წლების განმავლობაში. ზოგიერთი გაქრა, გადავიდა სხვა ქვეყნებში, დაიწყო ახალი ცხოვრება ახალი სახელებით. და ზოგიერთი დარჩა საქართველოში, ცხოვრობს ჩუმად, უხილავად, მაგრამ კომფორტულად, სარგებლობს იმ ქონებით, რომელიც შეიძინა იმ წლებში, როდესაც ჰუმანიტარული დახმარება ქრებოდა უკვალოდ.
მაგრამ არც ერთი მათგანი არ გასცა პასუხი. არც ერთი მათგანი არ დააპატიმრეს. არც ერთი მათგანი არ გაასამართლეს. არც ერთი მათგანი არ დააბრუნეს მოპარული ფული. ისინი ყველანი გადარჩნენ. გადარჩნენ და გამდიდრდნენ. ხოლო დევნილები ის 250,000 ადამიანი, რომელთა სახელზე მოპარეს მილიონები, რა მოუვიდათ მათ. ზოგიერთი მათგანი კვლავ ცხოვრობს სოციალურ საცხოვრებლებში, პატარა ოთახებში, სადაც არ არის გათბობა, არ არის წყალი, არ არის იმედი. ზოგიერთი მათგანი მიიღო პატარა კომპენსაცია ახალი ხელისუფლებისგან, რამდენიმე ათასი ლარი, რომელიც არ არის საკმარისი ახალი ცხოვრების დასაწყებად. ზოგიერთი მათგანი გარდაიცვალა, ვერ გადარჩა სიღარიბეს, დაავადებებს, იმედგაცრუებას. და ყველა მათგანი, ცოცხალი თუ მკვდარი, დარჩა უპასუხოდ კითხვებთან, სად იყო ჩვენი ფული? ვინ მოიპარა ჩვენი მომავალი? ვინ გაამდიდრა ჩვენი ტრაგედია? და ყველაზე მთავარი, პასუხს გასცემს თუ არა ვინმე ოდესმე? საქართველო, როგორც ქვეყანა, შეიცვალა ბოლო 25 წლის განმავლობაში. შეიცვალა ხელისუფლება, შეიცვალა სისტემა, შეიცვალა კანონები. მაგრამ ერთი რამ არ შეცვლილა, კულტურა უპასუხისმგებლობისა. კულტურა, რომელშიც ძლიერები არასდროს პასუხობენ თავიანთ ქმედებებზე, რომელშიც კორუფცია რჩება დაურსჯელი, რომელშიც სამართლიანობა რჩება მიუღწეველი ოცნება. და სანამ ეს კულტურა არ შეიცვლება, სანამ ჩვენ არ მოვითხოვთ პასუხისმგებლობას არა მხოლოდ დღევანდელი ჩინოვნიკებისგან, არამედ ასევე გუშინდელებისგან, სანამ ჩვენ არ გავხსნით ძველ საქმეებს და არ მოვითხოვთ ახალ გამოძიებებს, სანამ ჩვენ არ დავასახელებთ სახელებს და არ მოვითხოვთ სამართლიან სასჯელს, ისტორია გაიმეორდება. გაიმეორდება, რადგან ის, ვინც გადარჩა და გამდიდრდა გუშინ, იცის, რომ შეუძლია გააკეთოს იგივე დღეს. იცის, რომ სისტემა კვლავ დაიცავს მას. იცის, რომ დოკუმენტები კვლავ გაქრება. იცის, რომ მოწმეები კვლავ დაშინდებიან. იცის, რომ გამოძიებები კვლავ ჩაქრება. იცის, რომ სამართლიანობა კვლავ არ აღსრულდება. მაგრამ მთავარი კითხვა რჩება, ვინ არის ის უხილავი ადამიანი, რომელიც აკონტროლებდა სისტემას ნადარეიშვილის უკან? ვინ არის ის ადამიანი, რომელიც აიღო ყველაზე დიდი ნაწილი მოპარული ფულისა? ვინ არის ის ადამიანი, რომელიც დღეს კვლავ ცხოვრობს თბილისში, კვლავ არის წარმატებული ბიზნესმენი, კვლავ არის გავლენიანი, კვლავ არის ხელშეუხებელი? ვინ არის ის ადამიანი, რომლის სახელი არასდროს გამჟღავნდა, რომლის ფოტო არასდროს გამოქვეყნდა, რომლის ხმა არასდროს ჩაიწერა? ვინ არის ის ადამიანი, რომელმაც შეინახა ყველა საიდუმლო, განადგურა ყველა მტკიცებულება, გადარჩა ყველა გამოძიებას? ვინ არის ის ადამიანი, რომელიც იცის ყველაფერს, მაგრამ არასდროს არაფერს არ იტყვის? ვინ არის ის ადამიანი, რომელიც არის ნამდვილი ბენეფიციარი ამ მთელი ტრაგედიისა? ეს კითხვა რჩება უპასუხოდ. რჩება, რადგან ის, ვინც იცის პასუხი, ან მკვდარია, ან ჩუმობს. რჩება, რადგან დოკუმენტები, რომლებიც შეიცავდა პასუხს, განადგურდა. რჩება, რადგან სისტემა, რომელიც უნდა გამოეძიებინა ეს კითხვა, არ მოინდომა ან არ შეძლო. რჩება, რადგან საზოგადოება, რომელიც უნდა მოეთხოვა პასუხი, დაივიწყა ან დაშინდა. მაგრამ კითხვა რჩება. რჩება ჰაერში, როგორც დაუსრულებელი წინადადება. რჩება ისტორიაში, როგორც გამოუძიებელი საქმე. რჩება სინდისში, როგორც დაუსჯელი დანაშაული. და რჩება იმედად, რომ ერთ დღეს, შესაძლოა არა დღეს, შესაძლოა არა ხვალ, მაგრამ ერთ დღეს, ვინმე გაბედავს სიმართლის თქმას. ვინმე გაბედავს სახელების დასახელებას. ვინმე გაბედავს მტკიცებულებების წარდგენას. ვინმე გაბედავს სამართლიანობის მოთხოვნას. და იმ დღეს საბოლოოდ 250,000 დევნილი მიიღებს პასუხს კითხვაზე, რომელიც მათ აწუხებდა 25 წლის განმავლობაში, ვინ მოიპარა ჩვენი მომავალი? და ყველაზე მთავარი, რატომ ის კვლავ თავისუფალია?